ლითოგრაფია ხელოვნების დამოუკიდებელი ჟანრია. ეს უნიკალური ტექნოლოგია საქართველოში ჯერ კიდევ მე-19 საუკუნის 60-იან წლებში დაინერგა. აქედან კი ამიერკავკასიასა და შუა აზიაში გავრცელდა. ლითოგრაფია საერთოდ გამოგონილია გერმანიაში მე-19 საუკუნეში და უკვე მე-19 საუკუნის 60-იან წლებში შემოდის საქართველოში, იხსნება პატარა სახელოსნო, კერძო, რომელიც გახსნა გიორგი დემურიშვილმა. ლითოგრაფიის სახელოსნოს ახსენს ეს ისტორია, როცა გერმანიიდან ჩამოსულა მხატვრები, ამერიკის მოქალაქე იყო ჩვენი, რამდენიმე მოქალაქე იყო მონაწილე ჩვენი ვორკშოპების და გამოფენები ჰქონია მერე საქართველოში და ასევე უცხოეთშიც. ლითოგრაფიის სამშობლო გერმანია. ჩვენში იგი გერმანელმა მოგზაურმა და ხელოვანმა ტოპსონმა ჩამოიტანა მე-19 საუკუნეში. მალე საქართველოში გაიხსნა პირველი კერძო შემოქმედებითი სახელოსნო, სადაც ლითოგრაფიის განვითარებისა და ხელშეწყობის მიზნით საგანგებოდ ჩამოდიოდნენ გერმანელი ოსტატები. ლითოგრაფიის ტექნიკა, რომელიც ევროპაში ჩამოყალიბდა, ერთ-ერთი საინტერესო საგრავიერო ტექნიკა გახლავთ საქართველოში. მას ძალიან დიდი ტრადიციები აქვს. ბევრი გამოჩენილი ქართველი მხატვარი მუშაობდა ამ ტექნიკაში და ეს სახელოსნო ხელს უწყობდა მათი ნამუშევრების შექმნას. სიახლე სამრეწველო წრეებშიც დიდი ინტერესი გამოიწვია. 1955 წელს საქართველოს მხატვართა კავშირმა ლითოგრაფიის შემოქმედებითი სახელოსნო დააფუძნა. ეს სტამპები აქ დღესაც უნიკალურ გერმანულ დასკაზე, კრაუზე იბეჭდება. ამ ტექნიკის საშუალებით შესაძლებელია მხატვრის ნამუშევრის თქო მრავალიანა ბეჭდის გაკეთება, მაგრამ თვითონ ეს ქვები და სხვათა შორის აქ ქვებია ქართული, ალგეთის ქვებია, ეს ძალიან საინტერესოა, რომელიც არანაკლებ შესანიშნავი ვიდრე ბავარიის ქვები, რომელიც ევროპაშია მიღებული. და როდესაც ვამბობთ, რატო გვინდა გადავარჩინოთ ეს სახელოსნო, რატო გვინდა რომ არსებობთ ეს სახელოსნო, წარმოდგენთ პიანისტი, რომელსაც არ აქვს დასაკრავი ინსტრუმენტი. იმიტომ რომ მხოლოდ აკადემიაში დაახლოებით ანდაგვარი დაზგა და მხოლოდ სტუდენტებს შეუძლიათ ამ ტექნიკაში მუშაობა. ლითოგრაფიული ფანქარიან ტუში და ეკლარისან ბავარიის ქვა. ეს ძირითადი ატრიბუტებია. ნახატი ქვაზე უნდა ამოიკაცროს და დამუშავდეს. ქვა სპეციალურ დანადგარზე გადადის. ნამუშევარი სპეციალური სითხით უნდა გაიწმინდოს. ქვა არ უნდა გაშრეს. წველი ზედაპირი საღებავით უნდა დაიფაროს. ხდება ეხლა გაგორება, ასე ვთქვა, უკვე მოხსნილი არის საღებავი. ეხლა ტიპოგრაფიულ საღებავს დავაგორებ, მოვა ავტორი და უნდა დაიბეჭდოს. საღებავის წასვლის შემდეგ ქვას ფორმატი ედება და სპეციალურ დანადგარში დასაბეჭდად შედის. ეს სტამპი, ანუ ქვაზე დაბეჭდილი ნამუშევარი მზად არის, თუმცა მანამდე მისი გაშრობაა საჭირო. ამ სახელოსნოში ყველა მსურველს შეუძლია ასეთი ნამუშევრების გაკეთება. აი უკვე დაიბეჭდა, ასე ვთქვათ, შედევრი დაიბადა. მეოთხე ამონაბეჭდია. ეხლა ნენა უკვე გამოქვდება, ასე ვთქვათ, გამოქვდება ოდნა. ვიყენებთ მასალებს ძირითადად გერმანულს, თუ რაღაც შემოგვჭა საბჭოური ისიცა გვაქვს. სამწუხაროდ საქართველოში არ არის ის მასალები, რომლითაც უნდა იმუშაო ამ ქვაზე. ძალიან სპეციფიურია, ეს არის ტუში, თქვათ ფანქარი, რომლებიც გარკვეულ ცხიმებზე მზადდება, იმიტომ რომ ამ ქვამ უნდა მიიღოს ეს ცხიმი, რომ შემდეგ მოხდეს ამობეჭდა. ლითოგრაფიის გამოფენებში მონაწილეობენ მსოფლიოში კარგად ცნობილი ქართველი და უცხოელი მხატვრები, რომელთა ნამუშევრები დაცულია ევროპისა და ამერიკის მუზეუმებსა და კერძო კოლექციებში. ის საერთაშორისო სიმპოზიუმები, რომელიც დაგეგმილია, ის შეხვედრები მხატვრებისა, რომელიც ალბათ მომავალში იქნება, იყო და ეხაც იქნება, საწინდარე იმისა, რომ ეს ტექნიკა არ ჩაკვდება საქართველოში და ისე როგორც ქართული ოფორტი, ისე როგორც ქართული ინოგრავიურა, სერიგრაფია და სხვა საგრავიერო ტექნიკები, ლითოგრაფიაც ყოველთვის იქნება გამორჩეული ნაწილი ქართული გრაფიკისა და ზოგადად ქართული სახვითი ხელოვნების.
ხატვარს შეუძლია გამოიყენოს ქვა ისეთი მრავალფეროვანი ფაქტურის შესაქმნელად, ისეთი საინტერესო კომპოზიციის შესაქმნელად, რომ ძნელად მოიძებნება თუ გასინჯე ერთხელ ამ ტექნიკაში მუშაობას ვეღარ დაანებებ თავს. ლითოგრაფიის სახელოსნომ დიდი როლი ითამაშა თანამედროვე ქართული სახვითი ხელოვნების, კერძოდ გრაფიკის განვითარებაში. არსებობის რამდენიმე ათეული წლის მანძილზე იგი იქცა დიდ კულტურულ შემოქმედებით ცენტრად, სადაც მრავალი გამოჩენილი ქართველი და უცხოელი მხატვრის ნამუშევარია დაცული.